Quali le bisque manà, ciò qui c'è moviare, rom mi scari movano, ci rimel, raton da igriane. C'è vista o maule mi amo, ni rins, rom mo ismene, ci digreme, es, ama cueni, upro, finisci le bisque manà, alva dres, babu a cueni, Я примитив попилар, а примитив сиперес, рейсон. Я симулера, чи ровелец примитивли мога чвенева, чем ломчи. Аши, чвени колоритие, эс исарис, ромазра чвену джава, эс, эс уэбия, чвен. Атас храз отхумуза цамети залис отдару агуистос, сохумтан ахлос, сопел маджараши. Ამანის ბრძოლებში დაცემული 18 ქართველი მებრძოლის განსასვენებელი აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ ჟიული შარტავამ სასულიერო პირსაკურთხებინა. უთანასწორო ბრძოლაში დაღუპულთა წინაშე მუხლი მოიყარა და შეფიცა. თუ ცოცხალი დარჩი, ამ არწივთა საფლავებს წმინდა ადგილად ვაქცევ, რომ მთელი საქართველო აქ მოდიოდესო. სამწუხაროდ მან სიტყვა ვერ შეასრულა, რადგან ერთი თვის შემდეგ, სოხუმის დაცემის მეორე დღეს, მანაც იმ არწივთა ხვედრი გაიზიარა. Радсавар есавар, чеми дадебитита да уаркопитит, цодвебита да уцодвелобит. Мерт позиция зе бдгавар, раиме конкретули саргеблоба моутана чемс халхс. Эс ситуабе екутнис кац, ромелмац, ყველა ქართველი მეომრის სანაცვლოდ, შესწირა თავი ქვეყანას, რომლის მიმართაც ნათქვამის სიტყვა, გმირი, ცხადა დასახავს მის რეალურ ცხოვრებასა და ღვაწლს ერის წინაშე. Რადგან შეუძლებელია თავგან წირვისთვის მზადყოფნა უცბად ჩამოყალიბდეს. Амистус მთელი ცხოვრებაა საჭირო. ყოველ ქართაგანში არის მინოტავრი, იცით ეს მინოტავრი უბადება ადამიანის დაბადებასთან ერთად. Და იმაზე თუ რამდენად შეიძლება ადამიანი მის ფორმირების პროცესში მინოტავრის დათრგუნვას არის დამოკიდებული როგორი ადამიანის მეუბნები თუ უზნეობა. Садац არ უნდა ყოფილიყო და რაც არ უნდა ეკეთებინა, ყველაფერში მთელი არსებითი ხარჯებოდა. იქნებოდა ეს ახალგაზრდული ქალაქის მშენებლობა, რუსთავის თავკაცობა, თუ სხვა საბჭოური დავალების ფარდის მიღმა არსებული ქვეყნისთვის სასარგებლო საქმე. მისთვის მთავარი სწორედ ეს საქმე იყო, რომელიც ტოტალიტარულ სახელმწიფოში, როგორც ერისკაც, ისე უნდა აღესრულებინა. ამისთვის იყო მოწოდებული. ასეთ ვითარებაში საბჭოური ცენზურის შეზღუდვის მიუხედავად მეტი ასპარეზი იყო ხელოვანისთვის, მაგრამ არა პოლიტიკოსისთვის. ეს იყო კაცი, რომელსაც ჭირდებოდა არ შემცხვევ ამ სიტყვების გალაქტიონისავით, აი ფარი, როგორც გალაქტიონის ხოლმე ლენინის ორდენი, ენი დადიოდა. ჟიულ დადიოდა წითელ დროშით და აკეთებდა ქართულ საქმეს. თავისი უსაზღვრო სიყვარულისა და თავდადების წყალობით ყველაფერს ახერხებდა. ამიტომაც შეიყვარა ხალხმა. Твит гагеба да тавдадеба иго ис твисебеби, რომელმაც იგი სოხუმამდე მიიყვანა. Наспадველი, обманули. Обманули очередной раз. Обманули весь наш народ, грузинский народ, обманули Грузию. Это разве порядочно? Адгилас. Мухаматобас. Шетанхмобис мзагрулат тарос. შედეგად არის უზარმაზარი მსხვერპლი, ბრეები და ახალი ტრაგედიები. 27 სექტემბერს, სოხუმის დაცემის დღეს, წმინდა გიორგის ხატი დაუსვენებია მაგიდაზე და ოთახში მყოფთათვის უთხოვია, ვისაც რწმენა გაქვთ, ილოცეთო. ალბათ ბევრმა არ იცის, რომ ეროვნული გმირის ნათლობის სახელი დავითი იყო. მასაც ქართველთა კეთილმსახური მეფე დავითის მსგავსად ჰქონია დიდმოწამის სასოება. ამიტომაც იყო უშიში, ვითარცა უხორცო და თავისი ცხოვრების წესის ნაყოფად ექცა საქართველოს.